ანუ მე პირველი კითხვა რაც მინდა რომ დაგისვათ, გაქვთ თუ არა ინფორმაცია იმის შესახებ, რაც იწერება აჭარის ადგილობრივ პრესაში, თითქოს აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს არჩილ ხაბაძეს უკვე დაწერილი აქვს განცხადება გადადგომაზე. თუ შეგიძლიათ ამის შესახებ რაიმე გვითხრათ. ქალბატონო ინგა, მოგესალმებით, მოგესალმებით. თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა, მინდა მოგახსენოთ ამ შესაძლებლობისთვის. მადლობა თქვენ, რომ მონაწილეობთ. რაც შეეხება თემას, დიდი მადლობა, იცოცხლეთ. მე მინდა გითხრათ, დარწმუნებით გითხრათ ის, რომ ბატონი არჩილ ხაბაძე ეხლა დაწერილი აქვს თუ 7-ში ან 6-ში დაწერს, ეგ არ ვიცი ზუსტად, ანუ ქაღალდი არის თუ არა დოკუმენტი შექმნილი, მაგრამ ვიცი რომ 7-ში ის აუცილებლად გადადგება. Ну ეს არ ვიცი ახლა ქახალდით იქნება მოწესრიგებული თუ სიტყვიერად გააკეთებს ამ განცხადებას, ვიცი რომ ეს საკითხი არის